არ არის, რადგან ეს არის წამოყენებული, მაგრამ მე მაინც ოფიციალურად გახსოვს ადრე. ჩვენ შემოვიტანეთ 25 კაციანი სია, 25 ადამიანის ნახევარი ქალბატონები არიან, გენდერული თანასწორობას დავიცავით. ასევე სიაში გვყავს 4 ეთნიკურად უმცირესობის წარმომადგენელი, როგორც სომეხი, ისე რუსი და გამომდინარე აქედან ყველა 10-ვე მაჟორიტარულ ოლქში გვყავს მაჟორიტარები, ასე რომ იმედები დიდი გვაქვს, იმედები იმისა, რომ ერთხელ და სამუდამოდ შევცვალოთ ის მანკიერი სისტემა, რომელიც 91 წლიდან კანონიერი ხელისუფლების დამხობის დღიდან თავს მოგვახვიენ საქართველოში.